ევროკავშირის ასოცირების ხელშეკრულების მეექვსე თავი მოიცავს ძალიან მნიშვნელოვან საკითხებს, როგორც არის გარემოს დაცვა, ბუნებრივი და ხელოვნური კატასტროფების მართვა და პრევენცია, აგრეთვე ჯანდაცვა, განათლება და სხვა. ანუ ყველაფერი ის, რაც ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებას ეხება. ჩვენ გვექნება უფრო მეტი ინსტრუმენტი, რათა ხანგრძლივადიან პერსპექტივაში დავგეგოთ საქართველოს სოციო-ეკონომიკური განვითარება, ხოლო მომზადებული პროგრამები და პროექტები იყოს უფრო მაღალი ხარისხის.